საგვირაო სკოლის მსმენელთა აზრით, ქუთაისის ოპერის თეატრს მართლაც რომ შესანიშნავი გუნდი ჰყავს. წინ და ახლაც მოწონება ხვდა წილად ოპერის ორკესტრს მაესტრო თენგიზ ჯუმბურიძის ხელმძღვანელობით. ამ თავმდაბალი დიდებული ხელოვანის და მისი ორკესტრის გადაღება სამწუხაროდ ვერ მოხერხდა ტექნიკური მიზეზებისა გამო. სპექტაკლი დააგვირგვინა ცნობილმა არიამ ქშორდები ტურფავ რამაზ კუბლაშვილის შესრულებით და არიამ ცუხრი დაიწყო ფოთოლა დუნდუას შესრულებით.
საგვირაო სკოლის მსმენელებმა ყვავილები მიართვეს მსახიობებს. ქუთაისის საოპერო თეატრს კი საგვირაო სკოლის მსმენელთა სახელით გადაეცა მეგრული ხალხური ჩონგური, რომელიც ლოტბარ მურთას სიმინტიას კონსულტაციით გააკეთა წალენჯიხელმა ოსტატმა. ერთულოვანი შეფასებით ჩონგურს ლამაზი დიზაინი და დიდებული ხმოვანება აქვს. შემდეგ მოსწავლეები სცენაზე ასულები ავტოგრაფებს თხოვდნენ მსახიობებს დაინტერესდნენ სარეკვიზიტო ოთახით. სტუმრებისა და მასმედიის მხრიდან გამოითქვა სურვილი, რომ ასეთ შეხვედრებს სისტემატური ხასიათი ჰქონდეს. ღმერთმა ქნას ქუთაისში გამგზავრების მიზანიც ხომ ეს იყო. ზემოაღწერილი გასვლითი მეცადინეობით ხელოვნების საქველმოქმედო საკვირაო სკოლამ დაამთავრა კიდევ ერთი რიგით მეოთხე სასწავლო წელი. მიუხედავად რაიონის საზოგადოებაში ამ სკოლაზე შექმნილი დადებითი აზრისა, უამრავი პრობლემის გამო კითხვის ნიშნის ქვეშ დგას მისი შემდგომი ფუნქციონირების საკითხი.